დღის აქტუალური თემა. Ჩვიდობის, პომოგესალმებით, მე დაგიბრუნდით მთავარი თემით სტუმრებთან ერთად. გეტყვით, რომ 27 ნოემბერს ევროპაში აი ინფექციასა და ჰეპატიტებზე ტესტირების კვირეული აღინიშნება. ტესტირების კვირეულის ფარგლებში მთელს ევროპაში სამოქალაქო საზოგადოება, ჯანდაცვის ორგანიზაციები, სამედიცინო პერსონალი, პოლიტიკის მესვეორები ერთიანდებიან და მიმართავენ თავის ძალისხმევას იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა შეიტყოს საკუთარი აივ და ჰეპატიტების სტატუსის შესახებ. აქვე გეტყვით, რომ ეს ინიციატივა 2013 წლიდან დაიწყო და ყოველწლიურად ამ კამპანიაში ასობით ორგანიზაცია მონაწილეობს. თემასთან მიმართებაში ჩვენი სტუმარია ნანა კოხრეიძე, ახალი გზა სამტრედიის ფილიალის წარმომადგენელი, ასევე გადაცემის მეორე ბლოკში ჩაგვართვება მაკა გოგია, ზიანის შემცირების საქართველოს ქსელის პროგრამის დირექტორი. ქალბატონ ნანა, მოგესალმებით. მოგესალმებით. Madlova ro chventan ertat khart. Kabato nana rogorc aghnishnet ai infektsiasa da hepatitebze testirebis kvireuls visaubrebt da zogadat konkretulat ma intereseps tkuengan tu rogor khteba sakartvelo am kvireuls da ra igegmeba ra sakhis ghonizebebi da bunebrivia am ghonizebebis mizanits ma intereseps. Diakh, rogorc mogexsenebat 27 noembers evropashi aghnishneba ai infektsiashitsa da hepatitebze ტესტირების კვირეული და ამ კვირეულის მიზანს, რა თქმა უნდა, წარმოადგენს მოსახლეობის ცნობიერების ამაღლება აი ინფექციაშიც და ჰეპატიტებით გამოწვეული დაავადებების შესახებ. რაც ანუ უფრო მეტი ინფორმაციის მიწოდება ადამიანებისათვის იმისათვის, რომ ამ ადამიანებმა ჩაიტარონ აი ინფექციაშიც და ჰეპატიტზე ტესტირება და დროულად იქნეს ეს დაავადებები გამოვლენილი. ჩვენი ორგანიზაცია, ფსიქოსოციალური ინფორმაციის და კონსულტაციის ცენტრი, ახალი გზა ახორციელებს პროექტს ნარკოტიკების ინექციურ მომხმარებლებისა და მათი სქესობრივი პარტნიორებისათვის აი პრევენციული სერვისის მიწოდებას. და ახალ გზას ზიანის შემცირების მოსახლეობის მიმწოდებელი სამი ცენტრი გააჩნია, ეს არის თბილისში, ქუთაისში და სამტრედიაში, რომელიც დაკომპლექტებული არის გამოცდილი და კვალიფიციური თანამშრომლებით და ამასთანავე ემსახურება სამი მობილური ამბულატორია. თბილისის ცენტრი ემსახურება თბილისსა და მის შემოგარენს, მაგრამ აი ქუთაისისა და სამტრედიის ცენტრი ძირითადად მთლიანად ემსახურება მთელს იმერეთს და არამარტო იმერეთს, მოცული ყავს ნაწილობრივ რაჭარი ლეჩხუმის მხარე და სამტრედიის ცენტრი, იმის გარდა რომ სამტრედიას ემსახურება, ამავე დროს ხონის, წყალტუბოს, ვანის რაიონებს ემსახურება და ამავე დროს გადადის კიდე აბაშის, სენაკის და ფოთის რაიონებზეც. მთელი წლის მანძილზე სამტრედიის ცენტრი დაახლოებით 2000 ბენეფიციარს ემსახურება და ჩვენ ახლა პანდემიის პირობებში არცერთ ჩვენს ორგანიზაციას, ნუ ახალი გზის არცერთ ორგანიზაციას არ შეუწყვეტია მუშაობა და მიუხედავად იმისა, რომ რთული პირობები არის, რა თქმა უნდა, პანდემიით გამოწვეული, ყოველი დღის მანძილზე ჩვეულებრივად ვაგრძელებთ მუშაობას. ვაწვდით ჩვენს ბენეფიციარებს სახათმასალებს, უტარებთ აინფექციაშიც და ჰეპატიტზე ანალიზებს და გარდა ამისა შეგვიძლია კიდე ეს ანალიზების ჩატარება, ანუ ჩვენი სერვისების მიწოდება ხდება როგორც ოფისებში, სადაც დაცულია პანდემიასთან დაკავშირებული ყველა ყველა რეკომენდაციები, რაც ჯანდაცვა მოგვაწოდა, გარდა ამისა ემსახურებით მობილური ამბულატორიებით. მობილური ამბულატორიის მომსახურება განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, კარგი არის მოსახლეობისათვის, ვინაიდან აი ადგილზე, სადაც თვითონ ცხოვრობენ, შეგვიძლია იქ მივიდეთ და იქ ჩავატაროთ ტესტირებები აი ინფექციაშიც და ჰეპატიტზე. და ამავე დროს მინდა ისიც აღნიშნო და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ არამარტო აღმოვა ჩემთან ამ ინფექციაშიც და ჰეპატიტებს, არამედ შეგვიძლია მივაწოდოთ მათ გარკვეული სერვისი, ანუ თანხლება გაუკეთოთ იმისათვის, რომ კონფირმაციულ დაწესებულებაში ამ ინფექციებზე გაიკეთონ ანალიზები და გავიქოთ სამკურნალოა ეს ადამიანი თუ არ არის. ბევრ ადამიანს კიდევ ეხმარებით იმაში, რომ ჩაერთონ თვითონ ამ სახელმწიფო პროგრამაში და ფინანსურადაც შეგვიძლია, გვაქვს კეისები ამისი, რომ დავეხმაროთ გარკვეულ კატეგორიას.
ვისაც ჭირდება ამის ნუ რა თქმა უნდა დახმარება. Და ახლა რა შეიძლება კოვიდის დროს, როდესაც ყველა სამედიცინო დაწესებულება ძალიან გადატვირთულია, ჩვენ არამარტო ჩვენს ბენეფიციარებს ვემსახურებით, არამედ ყველა ჩვენს აი ყველა მსურველს ადამიანს, ვისაც აქვს სურვილი ჩაიტაროს აი ინფექცია შეცე და ჰეპატიტზე ისა უფასო ტესტირებები. მაშინ როდესაც ზოგს არ უნდა რომ მივიდეს პოლიკლინიკებში ან კიდევ რიგებში ჩადგომა არ შეუძლია, ყველასთან შეგვიძლია ადგილობრივად მივიდეთ, გაუკეთოთ ეს ანალიზები და რა თქმა უნდა გაუწიოთ ამავე დროს კონსულტაცია თუ როგორ და რა გააკეთონ ამის შემდეგ. დიახ, ბატონო ნანა, ზოგადად მაინტერესებს რეგიონში არსებული სტატისტიკა როგორია, რამდენად საყურადღებო აი ინფექცია შიცი და როგორია საქართველოში მისი გავრცელება. საქართველოში რა თქმა უნდა ეხლა უკვე ელიმინაციის პროგრამა თითქმის დასასრულს უახლოვდება. ჩვენ ძალიან ელიმინაციის პროგრამის ფარგლებში ცეჰეპატიტთან დაკავშირებით ძალიან ბევრი აი ადამიანი იყო ისეთები, რომლებსაც აი არც იცოდნენ ამ დაავადების შესახებ და რა თქმა უნდა არც მკურნალობაში არ იყვნენ ჩართული. თავარი რაც გამოიწვია ელიმინაციის პროგრამა, ის იყო რომ მოხდა ბენეფიციარების ჩართვა რა პროგრამაში და რა თქმა უნდა განკურნებული ბენეფიციარები ძალიან ბევრი ყავს, თუმცა ამ პანდემიამ ცოტა ხელი შეგვიშალა იმაში რომ მეორე ხარეს გადაინაცვლა თითქოს ეს დაავადება ჯერჯერობით ისეთი მომაკვდინებელი არ არის როგორც ახლა პანდემიის პირობებში თვითონ COVID-19 და ამიტომ ჩვენ მიუხედავად ყველაფრისა ჩვენს ბენეფიციარებს ყოველთვის გვერდით უდგავართ ნებისმიერ კონსულტაციის შემთხვევაში, ნებისმიერ დახმარება შეგვიძლია გაუწიოთ მათ და რა თქმა უნდა მივიყვანოთ იქამდე, რომ აი რაქვიან განთავისუფლდნენ ამ დაავადებისაგან. დიახ, და ზოგადად რა ვიცით ამ დაავადების შესახებ, როგორ გადაეცემა შიდს? დიახ, ამ ინფორმაციას ყველაფერს შეგვიძლია მივაწოდოთ გადაცემის გზების შესახებ, შეგვიძლია ინფორმაციის მიწოდება. ამავე დროს გვაქვს ბროშურები, რომელსაც შეგვიძლია მივაწოდოთ მათ და თავი თვითონაც მიიღონ განათლება ამის შესახებ. და ამ ეს კვირეული, რომელიც ახლა ამ თვეში ამ კვირაში ტარდება, რა თქმა უნდა ზიანის შემცირების საქართველოს წევრ ორგანიზაციები ყველა უერთდება, თუმცა წლევანდელი პანდემიის პირობებში რთულია ისეთი მასშტაბური ღონისძიების გამართვა, როგორსაც მაგალითად ჩაშან ვაკეთებდით, იმით ვაკეთე აი უფრო სხვანაირად აღნიშნავდით რა ამ ღონისძიებებში საყოველთაო ტესტირებები ჩაში მან გამოდიოდით მობილური ამბულატორიებით, ახლა ცოტა ყველაფერი ამისგან უფრო თავ შეკავება გვმართებს. აი თუ ვინმე შეგვეხმიანება და დაჭერდება მას ტესტირების და გაკეთება ადგილზე, ჩვენ შეგვიძლია ადგილზე მივიდეთ და მობილური ამბულატორიით ადგილზე მოვემსახუროთ მათ. ქაბატონ ნანა, და მაინტერესებს მაინც პანდემიის პირობებში რამდენად არის შესაძლებელია ამ დიაგნოზების მართვა და განკურნება? პანდემია საერთოდ არ შეუშლია ხელი ამ დიაგნოზების მართვასა და მკურნალობაში. აი ჩვენ არასოდეს არ ქონია ბენეფიციარი, როდესაც აღმოაჩნდა ცეჰეპატიტი და მიგვიყვანია ქუთაისში კონფირმაციულ დაწესებულებაზე, ყოველთვის მომსახურებიან ისინი და ჩართულიან სახელმწიფო, ანუ ჩართვა მიმდინარეობს, არ შეუშლია ხელი პანდემიას ნამდვილად ცეჰეპატიტის პროგრამისათვის. დიახ, და არის თუ არა შიცი განაჩენი? რა თქმა უნდა შიცი არ არის განაჩენი. აი ზუსტად ამ კვირეულის ფარგლებში მოუწოდებ ჩვენ მოსახლეობას დროულად ჩაიტანონ ტესტირება ინფექცია შიცზე და ცეჰეპატიტზე, ვინაიდან დროულად ჩარევის შემთხვევაში ამ დაავადების მართვა განკურნება შესაძლებელია და არ არის განაჩენი. და ჩვენი კვლევანდელი ზუსტად სლოგანი ეს არის: ჩაიტარე ტესტირება, გაიგე დიაგნოზი, ინკურნალე. და ახალი გზის სამივე ცენტრი აქტიურად აგრძელებს მუშაობას არამარტო ნარკოტიკების ინექციურ მოხმარებლებთან, არამედ და მაცქესობრივ პარტნიორებთან, არამედ ჩვეულებრივ ყველა ადამიანთან, ვისაც აქვს სურვილი ჩაიტაროს ეს ტესტირება, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში COVID-19 ეპიდემია ძალიან გავრცელებული. დიახ, და არ შემიძლია არ შეგეკითხოთ, რაც შეეხება ცნობიერებას, ანუ ამაღლდა თუ არა ცნობიერება ამ დაავადების მიმართ? საზოგადოების დამოკიდებულება დღეს როგორია? საზოგადოების დამოკიდებულება დღეს საკმაოდ შეცვლილია, როგორიც იყო მაგალითად რამოდენიმე წლების უკან, როდესაც ჩვენ აივით დაავადებული
ქონია ესეთი შემთხვევები, როდესაც უფრო მეტი იყო სტიგმა და დისკრიმინაცია და იგივე ცეხეპატიტზე ცხვენოდათ, ერიდებოდათ იმისი თქმა, რომ აი მე ცეხეპატიტი მაქვს, ნუ აი საერთოდ არ შეიძლებოდა ამის თქმა და ამას ვერ იტყოდა და რაღაცა და აი ნამდვილად არამა ჩვენი ორგანიზაციების ძალიან დიდი მუშაობის ძალისხმევა ძალისხმევით არის სწორედ ის მიღწეული, რაც დღეს არ არის ისე, ნუ თუმცა არსებობს ჯერ კიდევ არ არის მოხსნილი სტიგმა და დისკრიმინაცია ამ აითან დაკავშირებით, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა შედეგი გვაქვს და ეხლა უკვე ისე აღარ უყურებენ, როგორც დამოკიდებულება იყო რამოდენიმე წლების წინ. დიახ, და მსგავსი ღონისძიებების ჩატარება, ეს არის საუკეთესო პრევენცია, მოდით ვთქვათ ის, რომ საზოგადოების ცნობიერება შეიცვალოს. კარგი, დიდი მადლობა, გისურვებ წარმატებებს. ნანა კოხრეძე ახალგაზრდა სამტრედიის ფილიალის წარმომადგენელი იყო სატელეფონო ხაზზე. ჩვენი საუბრის თემა HIV ინფექციასა და ჰეპატიტებზე ტესტირების კვირეული. რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. დღის აქტუალური თემა. მე დაგიბრუნდით თავარი თემით სტუმართან ერთად. მათ საყურადღებოდ, ვინც ახლა შემოგვიერთა, შეგახსენებთ, რომ HIV ინფექციასა და ჰეპატიტებზე ტესტირების კვირეულზე ვსაუბრობთ. 27 ნოემბერს ევროპაში HIV ინფექციასა და ჰეპატიტებზე ტესტირების კვირეული აღინიშნება. კვირეულს საქართველოს უერთდება. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენი სტუმარი იყო ნანა კოხრეძე, ახალგაზრდა სამტრედიის ფილიალის წარმომადგენელი, რომელმაც ისაუბრა ზოგადად ღონისძიებების მიზანზე, თუ რა იგეგმება საქართველოში ამ მიმართულებით. ახლა ტელეფონო ხაზია ქეთი ბიძინაშვილი, გორი ნაბიჯი მომავლისკენ წარმომადგენელი, ექიმი ბრძანდება. ქალბატონ ქეთი, მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. ნუ როგორც აღნიშნე, ღონისძიებების ზოგადად მიზანზე ვისაუბრეთ გაცემის პირველ ნაწილში და თქვენ ბრძანდებით ექიმი და მე უფრო კონკრეტულად მინდა ინფორმაცია მივაწოდოთ საზოგადოებას HIV ინფექციას HIV ინფექციის შესახებ. მოდით დავიწყოთ ამით საუბარი, თუ რა არის HIV ინფექცია, რამდენად საშიშია, ის გადამდები არის თუ არა. გისმენთ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. HIV ინფექცია ეს გახლავთ ადამიანის იმუნოდეფიციტის ვირუსით გამოწვეული ინფექცია, რომელიც გადაეცემა და ეკუთვნის სისხლის გზით გავრცელებულ ვირუსებს და შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია დროული ტესტირების, ანუ გამოკვლევის ჩატარება ადამიანებში, რათა მოხდეს მისი აღმოჩენა. მოგეხსენებათ, რომ HIV ინფექციას არ აქვს გამოხატული პირველ ეტაპზე გამოხატული ნიშნები, სომატური ნიშნები, რომელთაც შეიძლება რომ მიხვდეს ადამიანი რომ ის არის ინფიცირებული. თუმცა მას თუ აქვს რამდენიმე სარისკო ქცევა, ამ შემთხვევაში აუცილებელია რომ მოხდეს მისი სწრაფი მარტივი ტესტით მისი ბიოლოგიური მასალის შემოწმება, სისხლის შემოწმება, რის შემდეგაც ხდება ხოლმე საეჭო შემთხვევების გამოვლენა სკრინინგისას და საეჭო შემთხვევების შემდგომი კონფირმაციული, ანუ დიდი კვლევა. თუ დადასტურდება აღნიშნული ინფექცია, ადამიანების გადამისამართება ხდება შესაბამის დაწესებულებაში, შიცის ცენტრში, სადაც ხდება კურნალობაში შესაბამის ანტირეტროვირუსულ კურნალობაში ჩართვა. დიახ, თქვენ ახსენეთ, დიახ, სარისკო ქცევა, რა იგულისხმება ამაში? სარისკო ქცევაში იგულისხმება არის რამდენიმე ჩამონათვალი. ჩვენი ორგანიზაციები ძირითადად მუშაობენ ადამიანებთან, რომლებსაც აქვთ ნარკოტიკის ინექციური, ანუ ინტრავენური მოხმარების პრაქტიკა, ან ქონდათ წარსულში, და მათი სქესობრივ პარტნიორებთან. ანუ გადაცემა ხდება სისხლის გზით, ეს არის არასტერილური ინექციის იარაღის გამოყენება, ინსტრუმენტების გამოყენება და ასევე რა თქმა უნდა სექსუალური კონტაქტით, სქესობრივი კონტაქტით ხდება ამ ინფექციის გადაცემა, რა თქმა უნდა, თუ სქესობრივი კონტაქტი დაუცველია. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კონდომის პოპულარიზაციას, ანუ პრეზერვატივის გამოყენებას დაუცველი სქესობრივი კონტაქტის თავიდან ასაცილებლად. დიახ, რაც შეეხება გადადების გზებს, ანუ მხოლოდ სქესობრივი კონტაქტია HIV ინფექციის გადადების გზა? გესმით ჩემი? გესმით? ეხლა მესმის, დიახ. დიახ, ქალბატონ ქეთი, რაც შეეხება გადადების გზებს, მხოლოდ სქესობრივი კონტაქტით გადაეცემა HIV ინფექცია?
გადადის ადამიანიდან ადამიანზე. როგორც აღნიშნე, გადაცემა არის შესაძლებელი არასტერილური სისხლის გზით, ანუ არასტერილური იარაღებით, ინსტრუმენტებით, რომელთაც შესაძლებელია რომ გადაეცეს, ეს შეიძლება იყოს სამედიცინო ინსტრუმენტები ან ის ინსტრუმენტები, რომლებსაც იყენებენ ნარკოტიკის ინექციური მომხმარებლები ინექციის გაკეთებისას. Şeytleba es ikos tatuireba piercingi romelits chatarebuli aris arasterilur pirobebshi stomatologtan vizitits kho stomatologtan vizitit tu araris datsuli ratkma unda is tsesebi sanhigienuri tsesebi rat saqiroa sheitleba tumtsa bolo periodchi me didi ejumaqs rom am vizit khdebodes gadatsema es aris daucheli hetero da homoseksualuri kontaktebi aseve dedis rzit tu deda aris infitsirebuli amas da mshobiarobis shedegat amas ვერტიკალური გადაცემის გზას ვეძახით ხოლმე თუ დედა არ მკურნალობს ანტირეტროვირუსული მედიკამენტებით. რამდენად პროგრესირებადია ეს დაავადება და განკურნების გზები როგორია? დაავადება პროგრესირებადია ადამიანს, რომელიც არის ადამიანის იმუნოდეფიციტის ვირუსით, ანუ HIV ინფექციის გამომწვევი ვირუსით ინფიცირებული, შეიძლება რამდენიმე წლის განმავლობაში საერთოდ არ ქონდეს სიმპტომები და დაავადება ფარულად მიმდინარეობდეს, თუმცა შემდგომ თუ დროულად არ იქნა გამოვლენილი ინფექცია და ასევე დროულად არ იქნა ანტირეტროვირუსული მკურნალობის დაწყება, შესაბამისად დაავადება გადადის საბოლოო სტადიაზე, შიცის სტადიაზე, როდესაც უკვე ძალიან რთულია ხოლმე მკურნალობას და მორჩილოს ეს დაავადება. შესაბამისად კიდევ ერთხელ მოუწოდებს და ზუსტად ეს ევროპის კვირეულიც ემსახურება HIV-ის ტესტირების ამას, რომ ადამიანებმა ჩაიტარონ დროულად ტესტირება, რომელიც არის ძალიან უმტკივნეულო და აბსოლუტურად უსაფრთხო პროცედურა და განსაზღვრონ საკუთარი HIV სტატუსი. რაც შეეხება ჯერადობას, ანუ რამდენჯერ უნდა ჩაიტაროს ადამიანმა ეს ტესტი? Yak როგორც აღნიშნე, თუ მას აქვს სარისკო ქცევები, რაც მე ზემოთ ჩამოთვალე, საჭიროა რომ ადამიანებმა ჩაიტარონ წელიწადში ორჯერ მაინც ეს ტესტირება. თუ ადამიანს არ აქვს სარისკო ქცევა და ის არის ჯანმრთელი, ამ შემთხვევაში წელიწადში ერთხელ მაინც რეკომენდირებულია რომ ჩაიტაროს, ან თავისი სურვილისთანავე. კიდევ ვიმეორებ, თუ მას არანაირი სარისკო ქცევა არ აქვს, რაც ზემოთ იყო ჩამოთვლილი ჩემს მიერ. მეთოდების შემთხვევები, როდესაც მოდის ბენეფიციარი ჩვენ ცენტრებში და ამბობს, რომ მას ჰქონდა სარისკო ქცევა, ამ დაავადებას ახასიათებს 12-კვირიანი დაახლოებით სამთვიანი ფანჯრის პერიოდი, როდესაც ის არ ჩანს, და აი ამ პერიოდის გასვლის შემდეგ რეგულარულად შეიძლება მისი ტესტირება, რომ აღმოვაჩინოთ ხომ არ არის მის ორგანიზმში ვირუსის ანტისხეული. და რაც შეეხება მკურნალობას, ანუ მაინც მინდა უფრო დეტალურად ვისაუბროთ, როგორ ხდება და განკურნებადია თუ არა HIV ინფექცია? დაავადება იმართება, ის ეს გახლავთ ქრონიკული ინფექცია, რომელსაც ჭირდება მთელი სიცოცხლის მანძილზე მკურნალობა. საქართველოში კარგი არის ის, რომ ეს გახლავთ სახელმწიფო პროგრამა, შიცის სახელმწიფო პროგრამა, რომლის ფარგლებშიც აბსოლუტურად ყველა ინფიცირებულისთვის, ვინც არის საქართველოს მოქალაქე, მკურნალობა არის ხელმისაწვდომი და ყველასთვის უფასოა, რაც მთავარია. ამიტომ თუ ადამიანი მკურნალობს, მას აქვს ჩვეულებრივ მის ორგანიზმში ვირუსული დატვირთვა, არის ფაქტიურად განულებული და ის ცხოვრობს ჩვეულებრივი ჯანმრთელი წესით და მას შეუძლია იყოს ისეთივე საზოგადოების წევრი, როგორიც ყველა ნებისმიერი ადამიანია, რომელსაც არ არსებობს ადამიანი დამთანხმებით, რომ რაიმე დაავადება არ ქონდეს ხო თანხლები. შესაბამისად კიდევ ერთხელ ყველას მოუწოდებ, რომ დროულად მოხდეს ტესტირების ჩატარება, რომ მათ იცოცხლონ, იცხოვრონ ჯანმრთელი ცხოვრების წესით და იყვნენ საზოგადოების სრულფასოვანი წევრები. რა შეიძლება გაკეთდეს, რომ მინიმუმამდე იქნას დაყვანილი ინფიცირების რისკი? სარისკო ქცევების შემცირება და ინფორმირება ადამიანებს, იმიტომ რომ ამ დაავადებას აქვს საკმაოდ დიდი
stigma საზოგადოებაში ჯერ კიდევ ასევე თვით სტიგმაც მინახია ადამიანები რომლებიც იგებენ საკუთარ დიაგნოზს და ეს არის ხოლმე ძალიან სერიოზული შოკი მათთვის იმიტომ რომ ადვილი არ არის ახალ რეალობაში გადასვლა და ინფექციასთან ერთად ახალ ინფექციასთან ერთად თანაცხოვრება მაგრამ მინდა გითხრათ რომ ეს შესაძლებელია და წარმატებითაც ძალიან ბევრი მაგალითები ყავს ასეთი ამიტომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის აი დღეს რასაც ემსახურება ალბათ თქვენი გადაცემაც რომ მოხდეს საზოგადოების ინფორმირება სწორი ინფორმირება იმისთვის რომ ეს დაავადება იქნას შემცირებული და დამარცხებული რა თქმა უნდა და დასასრულს აუცილებლად უნდა კითხოთ რამდენად რისკ ჯგუფს წარმოადგენს დაუშვათ აი ინფექციის მქონე ადამიანი კორონასთან მიმართებაში რამდენად საშიშია კორონავირუსი ამ ადამიანებისთვის ნუ ესე თალკეულად ალბათ ვერ გამოყოფ მაგრამ მინდა გითხრათ რომ კორონავირუსი იმ ადამიანებს რომლებსაც აქვთ იმუნიტეტი დაბალი და შესაბამისად უფრო ადვილად ერევა და უფრო ადვილად ხდება დაინფიცირება თუ აი ინფიცირებული პაციენტი მკურნალობს კარგად იცავს მკურნალობის რეჟიმს რაღაცა განსაკუთრებული ცალკე საშიშროება ნამდვილად არ არსებობს აი აქაც ძალიან მნიშვნელოვანია რომ ადამიანები რომლებმაც არიციან თავისი აი სტატუსი და მათ აქვთ ძალიან დაბალი იმუნიტეტი შესაბამისად ისინი ძალიან მოწყვლადები არიან COVID ინფექციის მიმართაც და ძალიან მნიშვნელოვანია რომ კიდევ ერთხელ მეორებ ყველამ იცოდეს თავისი აი სტატუსი თავიდან ავიცილოთ იმუნიტეტის აი ესეთი დაბალი იმუნიტეტი რამაც შეიძლება შემდგომ არა მხოლოდ COVID ინფექციას არამედ ძალიან ბევრ დაავადებას გაუხსნას გზა ათანდეს მდიახთავ თანხდებით იმაზე რომ ნებისმიერი დაავადების დროს დროული ჩარევა სპეციალისტების არის საუკეთესო პრევენცია რომ ამ ადამიანებმა გინდა ქრონიკული იყოს ეს დაავადება რა სახისაც არ უნდა იყოს ჩვეულებრივი ჯანმრთელი ცხოვრების წესით იცხოვრონ და ისინი არიან საზოგადოებაში გადაების სრულფასოვანი წევრები და მოახდინონ საკუთარი თავის რეალიზება. ძალიან დიდი მადლობა ესეთი საინტერესო დეტალური საუბრისთვის. ჩვენი სტუმარი იყო ქეთი ბიძინაშვილი გორინა აბიჯი მომავლისკენ წარმატებებს გისურვებთ ქალბატონო ქეთი. რაც შეეხება გადაცემის საუბრის თემას, გეტყვით რომ 27 ნოემბერს ევროპაში აივ ინფექციასა და ჰეპატიტებზე ტესტირების კვირეული აღინიშნება. საქართველოს ჩართული ამ კვირეულში სწორედ ამ თემაზე ისაუბრეს ჩვენმა სტუმრებმა. რადიო ემედის დღის აქტელებს მაუწყებლობას ცოტა ხანში დიტო მარინაშვილი შემოგვერთება სპორტის ამბებით ხოლო 15-დან 16 საათამდე რუბრიკები გავა ჩვენს ეთერში ლაშა გაბუნია შემოგვერთება მსოფლიო მუსიკით ასევე X კოდი საინტერესო ამბებით მიშა მიმინოშვილი ასე რომ დარჩით ჩვენთან მე კი აუცილებლად დაგიბრუნდებით კვლავ მთავარი თემით შიდა პოლიტიკაზე ვისაუბრებთ სტუმართან ერთად ამაზე ცოტა მოგვიანებით რამდენიმე ხანში დროებით. დღის აქტუალური თემაა